კამპა არის ქართული კომპანია, რომელიც აწარმოებს ნატურალურ რწმენებსა და ნექტარებს. ბაზარზე ვოპერირებთ 2008 წლიდან და ყოველთვის ვცდილობთ, რომ მომხმარებელს ახალი პროდუქცია შევთავაზოთ. ბოლო ერთი წლის მანძილზე GIZ-ისა და სენის ხელშეწყობით შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც მოიცავს ჩვენი ბიზნეს პარტნიორებისგან ბოთლების დაბრუნებას, მათ ჩაბარებას, გარეცხვას და ხელახლა გამოყენებას. ბოთლების შეგროვების და ხელახალი გამოყენების იდეა მომხმარებელისგან წამოვიდა. მომხმარებელი აქტიურად გვეკითხება სოციალური მედიის მეშვეობით თუ არის შესაძლებელი ბოთლების ჩაბარება და შესაბამისად ჩვენც დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა. შევიძინეთ მულტიფუნქციური დანადგარი, რომელიც მალე დამონტაჟდება ჩვენს საწარმოში. დანადგარი ჩამოდის კანადიდან ყველანაირი ჰიგიენური ნორმების დაცვებით გარეცხავს ჩვენს შუშის ბოთლებს. დაბრუნებული და გარეცხილი ბოთლები წარმოებაში ხელახლა რამდენჯერმე იქნება ჩაშვებული და გამოყენებული და ერთგვარად ახალ სიცოცხლეს შესძენს ჩვენს ბოთლებს. საქართველოში ხელახალი გამოყენების სისტემა ჯერ ასეთი მასშტაბებით არ არსებობს. ეს პროექტი იქნება ინოვაციური. იმედი გვაქვს, რომ მომხმარებელიც აქტიურად იქნება ჩართული ბოთლების დაბრუნებაში. ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც გვიმცირებს ხარჯებს. ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველი კომპანია, ვინც მსგავსი ტიპის პროექტზე იმუშავებს. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მომხმარებლის მხრიდანაც პოზიტიური დამოკიდებულება იქნება. ბოთლების დაბრუნებას ვაპირებთ ჩვენი ბიზნეს პარტნიორებისგან. ერთ-ერთი არის აეროპორტი. ჩავიბარებთ მათ მიერ შეგროვებულ ბოთლებს. იმედი გვაქვს, რომ მომხმარებელი აქტიურად ჩაერთვება ჩვენს პროექტში და დადებითი გამოხმაურება მოჰყვება ამ ყველაფერს. ვიმედოვნებთ, რომ ეს ერთგვარი მოტივაცია გახდება სხვა ბიზნესებისთვისაც, რომ შეიმუშავონ ხელახალი გამოყენების სხვადასხვა სისტემები.